მოგესალმებით, თქვენ უყურებთ თავისუფალ ტრიბუნას მეორე არხის პირდაპირ ეთერში. ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას და ჩვენი სტუმრები არიან ახალგაზრდა რესპუბლიკელების თავმჯდომარე ხატია ჯინჭარაძე, ახალგაზრდა რესპუბლიკელების აღმასრულებელი საბჭოს წევრი დათო ჭანტურია, ახალგაზრდა რესპუბლიკელების საერთაშორისო მდივანი სანდრო სარუხანიშვილი და ახალგაზრდა რესპუბლიკელების პროექტების მართვის მდივანი თამთა ჭრიკიშვილი. მოგესალმებით, მადლობთ ჩვენთან სტუდიაში მობრძანებისთვის. ხატია, თქვენი დავიწყებთ საუბარს. პირველ რიგში გილოცავთ თავმჯდომარედ არჩევას 28 თებერვალს საქართველოს რესპუბლიკური პარტიის ახალგაზრდულმა მოძრაობამ რიგით მეექვსე ყრილობა გამართა. მოდით გვიამბეთ ამ ყრილობის შესახებ, რა ხდებოდა 28 თებერვალს. დიახ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ მივესალმებ მაყურებელს, მადლობას მოგახსენებთ მოლოცვისთვის და სტუდიაში მოწვევისთვის. 28 თებერვალს ჩვენ გამართეთ ახალგაზრდული ორგანიზაციის რიგით მეექვსე ყრილობა. ზოგადად აღვნიშნავ, რომ ყრილობა არის ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება პოლიტიკური ორგანიზაციის ცხოვრებაში. ეს ნიშნავს, რომ შიდა ორგანიზაციული სტრუქტურა არის დემოკრატიული. თქვენ მოგახსენებათ, რომ რესპუბლიკური პარტია და მათ შორის ახალგაზრდული მოძრაობა რესპუბლიკური პარტიის დგას ლიბერალ-დემოკრატიულ პლატფორმაზე. შესაბამისად, თუ ორგანიზაციის შიგნით არ გვექნება ლიბერალურ-დემოკრატიული პროცესები მოწესრიგებული, მაშინ პრეტენზიაც არ უნდა გქონდეს ამ ღირებულებების გავრცელებაზე. ამიტომ ვთვლით, რომ ეს მნიშვნელოვანი მოვლენაა პოლიტიკური ორგანიზაციების ცხოვრებაში, ასევე ჩვენი ორგანიზაციის ცხოვრებაშიც. ჩვენ მოვიწვიეთ დელეგატები, კორუმ შედგა, ავირჩიეთ ახალი აღმასრულებელი საბჭო, ახალი თავმჯდომარე, დასახელდა ახალი მოადგილე და ახალი გუნდი შეუდექით ახალი ენთუზიაზმითა და დიდი მონდომებით მუშაობას. დათო, თქვენთან გადმოვალ კითხვით, უპროსწორად სანდროსთან უკაცრავად, ყრილობაზე ახალგაზრდა რესპუბლიკელების აღმასრულებელმა საბჭომ დაამტკიცა დასამტკიცებლად წარადგინა საქმიანობის ანგარიში. კონკრეტულად რა არის ამ დოკუმენტში ასახული, რა ანგარიშზეა საუბარი? ხო, ცოტა შესწორება შევიდა ყოფილმა აღმასრულებელმა საბჭომ, რომლის წევრი ვიყავი მე. კონკრეტულად რაც წლის განმავლობაში რა მუშაობაც განახორციელა მეხუთე ყრილობის შედეგად არჩეულმა აღმასრულებელმა საბჭომ, იმის ანგარიში იყო წარდგენილი. ეს იყო აქტივობები, თუ რა განახორციელეთ, საშინაო თუ საგარეო აქტივობები. ეს იყო იფერლიში სრული წევრობის მოპოვებიდან დაწყებული შიდა დებატებით დამთავრებული, თუ სატელევიზიო დებატებში მონაწილეობით და სხვადასხვა აქტივობებით, თუ როგორ ახორციელებდა ახალგაზრდა რესპუბლიკელები იმ დავალებას, რაც მეხუთე ყრილობა მიანიჭა მას, რა მანდატითაც აირჩია ის საბჭო. მადლობთ, ხატია, თქვენთან დაბრუნდები. ისევ ყრილობაზე დამცრა დელეგატებმა ასევე აირჩიეს ახალი აღმასრულებელი საბჭო, ეს არის ახალი შემადგენლობა. მოდით გვიამბეთ, ვინ გახდა საბჭოს წევრები? ჩვენ წინ ეთერში ყვავდნენ კანდიდატები, მოწვეულები, რომლებიც ფაქტურად საუბრობდნენ უკვე საბჭოს როლზე, მაგრამ მოდით კიდევ ერთხელ შევახსენოთ მაყურებელს, რა საქმიანობს ეს საბჭო და ვინ არიან მისი ახალი წევრები. ესე იგი, აღმასრულებელი საბჭო არის ახალგაზრდა რესპუბლიკელების მართველი ორგანო, რომელიც დაკომპლექტებულია 7 წევრისგან, რომელსაც ყავს თავმჯდომარე და თავმჯდომარე შემდეგ ასახელებს მოადგილეს. ახალი აღმასრულებელი საბჭო, ანუ რომელიც 28 თებერვალს ავირჩიეთ, დაკომპლექტდა რა თქმა უნდა 7 წევრისგან. თქვენს ეთერში სტუმრად იყო მაშინ ქრისტინა არაკელოვა და გიორგი აბულაძე. გიორგი აბულაძე შევიდა აღმასრულებელ საბჭოში და გიორგი აბულაძესთან ერთად აღმასრულებელი საბჭოს წევრება დავირჩიეთ გიორგი ჩუბინიძე, შოთა გურეშიძე, ბატონი დავით ჭანტურია, მაკა გიორგაძე, მაია ქოჩიშვილი. თავმჯდომარედ ამირჩიეს მე. პირველი ყრილობა გამართეთ, პირველი ხდომა აღმასრულებელი საბჭოს გამართეთ იმ დღეს, რომელდღესაც ჰქონდა ყრილობა, და შემდეგ მოადგილეთ დასახელდა გიორგი აბულაძე. რაც შეეხება პრიორიტეტებს, რომელიც ახალმა აღმასრულებელმა საბჭომ დასახა, ეს რა თქმა უნდა, ჩვენ რა თქმა უნდა გავაგრძელებთ იმ კურსს, რაც წინა აღმასრულებელ საბჭოს ჰქონდა აღებული, ანუ ეს გულისხმობს ორგანიზაციულ განვითარებას, ახალგაზრდების ჩართულობას პოლიტიკაში, ახალგაზრდული პოლიტიკის კეთებას და უფრო აქტიური როლის შესრულებას სხვადასხვა საქმეებში, და ასევე ჩვენ გვინდა, რომ კიდევ უფრო განვავითაროთ და გავაღრმავოთ ურთიერთობები რეგიონებთან. ეს არ გაგვიჭირდება, ვფიქრობ, იმიტომ რომ ჩვენ მოვახერხეთ ის, რომ ფაქტიურად წავშალეთ ზღვარი რეგიონსა და ცენტრ შორის. მინდა აღვნიშნო, ანუ ამის დამადასტურებლად, რომ ჩვენ საბჭოში 7 წევრიდან 6 არის რეგიონის წარმომადგენელი, აქედან 3 თბილისში მუშაობთ, დანარჩენი 4 წევრი კი რეგიონებშია გადანაწილებული და ესევა
ახერხებთ, რომ გაუძღოთ ორგანიზაციას ჯერჯერობით ეფექტურად გამოგვდის. ნახოთ, რა იქნება მომავალში. ზოგადად რეგიონალურ აქტივობაზე და მოგვიანებით დეტალურად ვისაუბროთ. მანამდე დათოსთან გადავალკითხეთ, ყრილობაზე იყვნენ მოწვეულები, ბუნებრივია, საქართველოს რესპუბლიკური პარტიის ლიდერები, ასევე სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების, ახალგაზრდული ორგანიზაციების და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები. როგორ შეაფასეს მათ ზოგადად თქვენი ახალგაზრდული მოძრაობის საქმიანობა და იყო თუ არა რაიმე რეკომენდაციები, რაც ყველაზე მეტად აგამახსოვრდათ? მოგესალმებით, პირველ რიგში მივესალმები მაყურებელს. ამასთანავე, რიგით მეექვსე ყრილობაზე რესპუბლიკური პარტიის ახალგაზრდული ფრთის იყო მოწვეული როგორც პარტიის ლიდერები, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციებისა და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები. რა თქმა უნდა, როცა მათმა მოისმინეს ჩვენს მიერ ერთ წლის განმავლობაში განხორციელებული საქმიანობა, მათგან მივიღეთ დადებითი შეფასებები, რაც შეეხება პარტიის ლიდერებს. იყო რა თქმა უნდა რეკომენდაციები ეხებოდა დედაპარტიასა და ახალგაზრდულ ორგანიზაციას შორის, რაც შეიძლება უფრო მეტ კავშირს ერთმანეთთან, რაც შეიძლება უფრო მეტ კონტაქტს. ამასთანავე მინდა დავამატო, სხვა ახალგაზრდულ ორგანიზაციებთან, რომელიც კოალიციაში შემავალი პარტიის ორგანიზაციები არიან, ჩვენ არასოდეს არ გვიჭერდა და არ გვიჭერს ურთიერთობა, დალაგებული ურთიერთობა იყო. აქედან გამომდინარე, ძალიან საინტერესოა. ზოგადად, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ თითქმის ყველა პარტია განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობს რაიონული და რეგიონული მასშტაბით ახალგაზრდული ფრთების და მოძრაობების გაძლიერებას. როგორია თქვენი რაიონული და რეგიონალური აქტივობა? შეიძლება სიამაყით ითქვას, რომ რესპუბლიკური პარტია საქართველოს მასშტაბით ყველა რეგიონში ყავს ძალიან ძლიერი რაიონული ახალგაზრდული ორგანიზაციები. ამის ნათელი მაგალითია თუნდაც ის, რომ ახალგაზრდა რესპუბლიკური ორგანიზაციის წევრები უკვე წარმოდგენილი არიან თვითმმართველ ორგანოებში. მაგალითად, ზუგდიდის მაგალითი შემიძლია მოვიყვანო, როდესაც ახალგაზრდა რესპუბლიკელი გახდა საკრებულოს წევრი. ამასთანავე ხაშურის მაგალითიც შეიძლება ითქვას, რომ ძალიან მყარად ჩამოყალიბებული ორგანიზაციები გვაქვს საქართველოს მასშტაბით, მაგრამ არ ვაპირებთ ამ ეტაპზე აქ შეჩერებას. ვაპირებთ, რაც შეიძლება გავზარდოთ ახალგაზრდა რესპუბლიკელების როლი საერთოდ პოლიტიკაში და ძალიან აქტიურად ჩავებოთ მოვლენებში, რომლებიც განვითარდება. მადლობთ ამთასთან გადავინაცვლებ კითხვით. ზოგადად, ახალგაზრდა რესპუბლიკელები ჩვენ ვიცით, რომ აქტიურად მართავენ შეხვედრებს რეგიონებში და რაიონებში და განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა ეთნიკურ უმცირესობებს. თქვენ პერიოდულად ხვდებით მათ წარმომადგენლებს და ეცნობით მათ პრობლემატიკას. რა არის ის ძირითადი პრობლემები, რაც თქვენ მოისმინეთ ამ შეხვედრების განმავლობაში და თქვენ როგორ გესახებათ მათი გადაჭრის გზა? მადლობთ კითხვისათვის. ეთნიკურ უმცირესობებთან დაკავშირებით პრობლემა შეგვიძლია აღვნიშნოთ ის, რომ ზოგადად მიმართულება უნდა იყოს მათთან მუშაობის ერთი. უნდა იყოს ჩვენი მიზანი მათი საზოგადოებაში ინტეგრაცია და არა მათი ასიმილაცია. სწორედ ეს არის ძირითადი პრობლემა და ამასთან დაკავშირებით გვინდა რომ ვიმუშაოთ უმეტესწილად, იმიტომ რომ მათი უფლებები უნდა იყოს მაქსიმალურად დაცული, მათი იდენტიფიკაცია უნდა იყოს მაქსიმალურად შენარჩუნებული, შესაბამისად ჩვენი მიზანი უნდა იყოს მათი საზოგადოებაში ინტეგრაცია. ანუ ჩვენ საზოგადოებაში ინტეგრაცია და არა მათი ასიმილაცია. ანუ არ უნდა დაიკარგოს მათი ის ძირეული ღირებულებები, რაც მათ აქვთ, რა თქმა უნდა. ზოგადად, რამდენად მოდიან ისინი კონტაქტზე თქვენთან? ხომ არ არიან ჩაკეტილები ამ თავის სისტემაში, რომლებიც წლების განმავლობაში დაუშვათ იყო შექმნილი? სწორედ ამის აღნიშნა მინდა, რომ ისინი არ არიან ჩაკეტილები, მათ აქვთ სურვილი, რომ კონდეთ საზოგადოებასთან ურთიერთობა, მაგრამ ეს არ უნდა იყოს ასიმილაციის გზით. ჩვენ ნებისმიერ რომ წარმოვიდგინოთ, ქართული დიასპორა არის მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში და მათ არ უნდათ დაკარგონ ის ძირი, რაც აქვთ დარჩენილი საქართველოში. ხომ შესაბამისად, როგორც სხვა ქვეყნების მიზანი უნდა იყოს ქართული დიასპორის ინტეგრაცია მათ საზოგადოებაში, ასევე ჩვენი მიზანიც უნდა იყოს უცხოური დიასპორის ინტეგრაცია ჩვენს ქვეყანაში და ჩვენს საზოგადოებაში. მადლობთ, სანდრო, თქვენთან გადმოვინაცვლებ. ზოგადად, ახალგაზრდა რესპუბლიკელები პერიოდულად იღებენ მონაწილეობას სხვადასხვა საერთაშორისო ტრენინგებში, მათ შორის ევროპის სამყარო ქვეყნებში. როგორი არის თქვენი საგარეო აქტივობა და საგარეო ურთიერთობების კუთხით როგორ მიმდინარეობს თქვენი ახალგაზრდული მოძრაობის მუშაობა? ჩვენ ძირითადად ურთიერთობა გვაქვს ევროპის ქვეყნებთან და ძირითადად ევროკავშირის ქვეყნებთან. მაგრამ ევროპის ქვეყნები ძირითადი ორიენტირია ახალგაზრდული მოძრაობის იმდენად, რამდენადაც ჩვენი მიზანია როგორც საქართველოს სახელმწიფოს გაწევრება ევროკავშირსა და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში. როგორც მოგახსენეთ, ჩვენ გავხდით IFER-ის წევრი გასული წლის 4 ნოემბერს. ასევე გეგმავთ სხვადასხვა პროექტებს ჩვენს პარტნიორებთან ერთად, საგარეო პარტნიორებთან ერთად, ნორვეგიელებთან ერთად. ეხლა იქნება IFER-ის კონგრესი ის აპრილში.
და ვაპირებთ წარვაგზავნოთ დელეგატები და ასევე ვცდილობთ აქტიურად ვიყოთ ჩართულები საერთაშორისო მოვლენებშიც. Და ჩვენი პოზიცია აქტიურად დავაფიქსიროთ საერთაშორისო მოვლენებზე. Ის განსხვავებული იქნება თუ არა პარტიისგან მაინც. Да ведь рекламаზე გადავიდოდეთ, ამთა თქვენთან გადმოვა კიდევ ერთი კითხვა. ბოლო დრო ზოგადად პოლიტიკური პარტიები ძალიან ბევრ საუბრობენ იმაზე, რომ საჭირო არის ახალგაზრდა სახეების წარმოჩინება, ახალგაზრდების მეტი ჩართვა ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში. თქვენ როგორ აფასებთ ზოგადად ამ პროცესებს? ახალგაზრდები რამდენად ჩართულები არიან, რამდენად აქვთ მათ სურვილი რომ ჩაერთონ ამ პროცესებში და აქვე მოდით აუხსნათ მაყურებელს, როგორ ხდება თქვენთან გაწევრიანება, ანუ არის თუ არა რაიმე კრიტერიუმები, რაც უნდა დააკმაყოფილოს მსურველმა, რომ თქვენ გახდეს. Მადლობთ კითხვისათვის. აქვე აღნიშნავ, რომ ახალგაზრდების მონაწილეობა პოლიტიკაში არის არა მარტო მნიშვნელოვანი, არამედ აუცილებელიც, იმიტომ რომ ახალგაზრდა არის ის ძალა, რომელიცაც მოაქვს ახალი ენთუზიაზმი, მოაქვს ახალი იდეები, შესაბამისად სახელმწიფოს პოლიტიკის სწორად წარმოებისათვის აუცილებელი არის ახალგაზრდების ჩართულობა პოლიტიკაში. რაც შეეხება თქვენს მეორე კითხვას, გაწევრიანებასთან დაკავშირებით, გაწევრიანება ხდება შემდეგნაირად: თუ კი ახალგაზრდას სურს, რომ იყოს ახალგაზრდა რესპუბლიკელების წევრი, იგი უნდა გაწევრიანდეს რესპუბლიკურ პარტიაში, შემდეგ იგი ავსებს ახალგაზრდა რესპუბლიკელებისათვის საჭირო შესაბამის აპლიკაციას, აპლიკაციას გაინიხილავს აღმასრულებელი საბჭო და აღმასრულებელი საბჭოს განხილვის შემდეგ იგი გახდება ახალგაზრდა რესპუბლიკელების წევრი. რაც ყველაზე მთავარია, ახალგაზრდას, რომელსაც სურს, რომ გახდეს ჩვენი წევრი, უნდა ჰქონდეს ის ღირებულებები, რომლის მატარებელიც არის ნებისმიერი ლიბერალი ადამიანი. Მადლობთ რეკლამის როა ჩვენს ეთერში. რეკლამის შემდეგ გადმოგცობთ საუბარს მაყურებელს. შევახსენებ, რომ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას. არ გადართო, ჩვენ სულ მალე დაბრუნდებით ეთერში. თავისუფალი ტრიბუნა კვლავ პირდაპირ ეთერში. ამას გასცემთ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას და ჩვენი სტუმრები არიან ახალგაზრდა რესპუბლიკელების თავმჯდომარე ხატია ჯინჭარაძე, ახალგაზრდა რესპუბლიკელების აღმასრულებელი საბჭოს წევრი დათო ჭანტურია, ახალგაზრდა რესპუბლიკელების საერთაშორისო მდივანი სანდრო სარუხანიშვილი და ახალგაზრდა რესპუბლიკელების პროექტების მართვის მდივანი თამთა ჭრიკიშვილი. ხატია, 14 მარტს გაიმართა პოლიტიკური თამაშების მორიგი რაუნდი, სადაც თქვენ გამარჯვება მოიპოვეთ, თქვენ დაუპირისპირდით ახალგაზრდა ლეიბორისტებს, ქვეყნის ეკონომიკურ მდგომარეობაზე მიდიოდა დებატები. რას ნიშნავს თქვენთვის ეს გამარჯვება და ზოგადად როგორი იყო ეს მონაწილეობა აი ამ პროექტში? ზოგადად პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ, რომ დებატები პოლიტიკოსის ცხოვრებაში არის მნიშვნელოვანი მომენტი, ანუ მას ყოველთვის უწევს ელექტორატის წინაშე საუბარი, თავისი აზრის დაფიქსირება, მას ყავს ოპონენტები, რომელთან მიმართებაშიც პოლიტიკოსმა უნდა მოახერხოს საკუთარი აზრის დაცვა და იმის დამტკიცება, რომ მისი აზრი არის სწორი. ესე რომ ვთქვათ, ეს პოლიტიკური დებატები ამ პროექტის უნიკალურობა სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ ახალგაზრდების, ახალგაზრდა პოლიტიკოსების ჩართულობას და ახალგაზრდებისთვის აი ამ დებატების გამოცდილების დაგროვებაში ეხმარება ამ ახალგაზრდებს. პროექტში ახალგაზრდა რესპუბლიკელები პირველად არ ვიღებთ მონაწილეობას, უკვე რამდენიმე სეზონია ვასპარეზობთ. დიახ, 14 მარტს ჰქონდა ახალგაზრდა ლეიბორისტებთან შეხვედრა. ჩვენ დავდეთ ახალგაზრდული ხედვა ეკონომიკურ პოლიტიკასთან დაკავშირებით, მწვავე დებატებში მოიპოვეთ გამარჯვება ჩვენ. რა თქმა უნდა, სასიხარულოა და სასიამოვნოა ეს ფაქტი, მაგრამ უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს იყო დებატების მხოლოდ პირველი ტური ჯერჯერობით, ანუ წინ სხვა ბევრი ტურები გველის და მთავარ გამარჯვებამდე, ესე რომ ვთქვათ, გზა ჯერ კიდევ გრძელია. რა თქმა უნდა, მაგრამ როგორც ვიცით, თქვენ გაქვთ თქვენი ხედვა ქვეყნის ეკონომიკის მდგომარეობასთან დაკავშირებით და აი ამ ხედვას ჩვენ პრინციპში დეტალურად შევეხებით და განვიხილავთ ყველა პუნქტს, ანუ თქვენთან გადმოვა. საქართველოს ეკონომიკური მდგომარეობა არის ბუნებრივია ბოლო დღეების ყველაზე აქტიური თემა და გასულ კვირას ეკონომიკური გუნდის წევრებმა პარლამენტში დეპუტატებს გააცნეს თავიანთი გეგმები ქვეყნის ეკონომიკური ეგრეთ წოდებული კრიზისიდან გამოყვანის შესახებ. თქვენ როგორ აფასებთ იმ გეგმას, რომელიც წარადგინა ქვეყნის ეკონომიკურმა გუნდმა? ხო, ეგ საერთო ჯამში ვფიქრობ, რომ კარგია გეგმა, მაგრამ ეკონომიკური პოლიტიკა არა მარტო ეხლა ბოლო დღეების, არამედ დამოუკიდებლობის შემდეგ, მოპოვების შემდეგ უკვე აქტუალური თემაა და არ წყვეტს აქტუალურობას, იმიტომ რომ ესეც ძიმე მდგომარეობა. რაც შეეხება თვითონ მთავრობის გეგმას, ვთვლი რომ დადებითად ვაფასებ, იმიტომ რომ არის გეგმა. ეს გამოიწვევს ჩემი აზრით უფრო ლარის კურსის ცვალებადობაზე იმოქმედებს დადებითად, რადგან
ხალხს გაუჩნდება იმედი და ხალხ ადამიანი რომელიც არის მომხარებელი ან კლიენტი რაც უფრო მეტად დაიჯერებს ანუ სტაბილურობის შექმნაში გაუჩნდება რაც იმას ნიშნავს რომ ის არ დაიწყებს საკუთარ ლარების გაყიდვას გადაცვლას დოლარში რაც საკუთარ გამცირე მაგრამ მაინც გავლენა აქვს ლარის კურსის მერყეობაზე რაც შეეხება მთავრობის გეგმას აქ არის მე მგონი თან დადებითი პუნქტები არის მაგალითად პრივატიზება არის იყო ერთ-ერთი 20-მდე მსხვილი ობიექტის პრივატიზება იყო ერთ-ერთი გეგმა იყო კიდე ის რომ რეინვესტიციის შემთხვევაში ინვესტორს ოღონდეს იყო არა პირდაპირ რომ ჩვენ მოგების გადასახად შევუმცირებთ არამედ ჩვენ გავითვალისწინებთ ამას რომ თავრობა იძახო და ამბობდა უფრო სწორად ოღონდ დივიდენდებზე გადასახად ინარჩუნებდა ჩემი აზრით თუ ცდილობთ უფრო ინვესტიციები თუ გინდა რომ ინვესტიციები შემოვიდეს საქართველოში, არა მარტო მოგების გადასახადზე თუ უწესებთ ასეთ შეღავათს, არამედ დივიდენდებზეც უნდა დაუწესოთ შეღავათი და საერთოდ დივიდენდებზეც არ უნდა გადავახდევინოთ გადასახადი. მადლობთ თამთა თქვენთან გადმოვალ აღნიშნა სანდრომ პრივატიზაციის ფაქტორი და გიორგი კვირიკაშვილმა თქვა რომ მოკლევადიან გეგმაში ეს არის ერთ-ერთი აუცილებელი ისეთი ეფექტური მექანიზმი რომელსაც შესაძლებელია რომ მოყოს ვალუტის კურსის გამყარება თქვენ როგორ აფასებთ აი ამ პუნქტს და თქვენი აზრით როგორ აისახებას ვალუტის კურსზე რა თქმა უნდა ვალუტის კურსის გამყარება შესაძლებელია მოყოს ამას აუცილებლად მოყვება მოღონთ არა მოკლევადიან პერიოდში ხისტი პოლიტიკა ზოგადად არასოდეს არ არის შედეგის მომტანი შესაბამისად ეს უნდა განხორციელდეს პერიოდულად, პრივატიზაცია უნდა განხორციელდეს პერიოდულად და ის შედეგი, რომელიც არის ნაგულისხმევი ამ კონკრეტულ პოლიტიკაში, აუცილებლად დადგება, თუმცა ეს უნდა იყოს პერიოდული, რა თქმა უნდა. მადლობთ დათო თქვენთან გამოვინაცლებ მინისტრმა ასევე ისაუბრა ტურიზმის პერსპექტივაზე და თქვენი აზრით რა შეიძლება გაკეთდეს ამ სფეროს განვითარებისთვის და ზოგადად გვაქვს თუ არა ჩვენ საკმარისი პოტენციალი იმისთვის რომ ტურიზმი ვაქციოთ ერთ-ერთ ყველაზე მომგებიან სფეროთ. კი ბატონო, გიპასუხებთ დღეისათვის ტურიზმი და ტურისტული მომსახურება ერთ-ერთ ყველაზე მზარდ პროგრესულ სფეროთ მიიღება ჩავთვალოთ. საქართველოში არის 102 კურორტი 182 საკურორტო ადგილი, 2400 მინერალური სამკურნალო წყლის წყარო, ამასთანავე 12000 არქიტექტურული ძეგლი და ნათლად ჩანს, რომ საქართველოს აქვს ძალიან დიდი ტურისტული პოტენციალი. ამასთანავე უნდა აღვნიშნოთ ის, რომ სწორი მენეჯმენტით და სწორად სახელმწიფოს ჩართვით და დაგეგმვის შედეგად შეიძლება ამას მოყვეს ძალიან დიდი ეკონომიკური სარგებლობა. თავარი არის რომ ინფრასტრუქტურა უნდა განვითარდეს და მომხმარებლისათვის უნდა იყოს მისაღები ის მომსახურება რომელსაც თავაზობ ამასთანავე ტურისტული ცენტრები მაგალითად თუნდაც გაიხსნას ისეთი ცენტრები საიდანაც უცხოელს შეუძლია დაკავშირება ადგილზე გაცნობა და შემდეგ იმის მიხედვით თავისი ტურის დაგეგმა და ასე შემდეგ. ანუ ეგრეთ წოდებული საინფორმაციო ცენტრი. რა თქმა უნდა, ხო. და მე ვხედავ, რომ დღესდღეობით უკვე კერძო ბიზნესმა, სამოსახლო ბიზნესმაც მოიკიდა ძალიან ფეხი და თვითონ ადამიანები ცდილობენ უკვე ვინაიდან ხედავენ, რომ ეს არის ძალიან აქტუალური, ძალიან მომგებიანი რაღაცები გააკეთონ და ძალიან მომგებიანი არის. მე ვფიქრობ, რომ ტურისტული პოტენციალის გაზრდა და ამასთანავე რომ თან რომელსაც ინფრასტრუქტურის განვითარება სჭირდება აუცილებლად, ძალიან დიდი ეკონომიკური სარგებლობა შეიძლება მოუტანოს ქვეყანას. მადლობთ. ხათი ამოსმენებზე იყო ხაზგასმული, რომ ბიზნეს გარემოს განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის მასტიმულირებელი საკანონმდებლო ცვლილებები. ზოგადად ქართული ოცნების ერთ-ერთი მთავარი წინასაარჩევნო დაპირება იყო ბიზნესის გათავისუფლება ეგრეთ წოდებული სახელმწიფო ზეწოლისგან. რა მდგომარეობა არის დღეს და თქვენი აზრით რა შეიძლება კიდევ გაკეთდეს იმისთვის, რომ ბიზნესი მაქსიმალურად თავისუფალი იყოს? თუ გავითვალისწინებთ ლარის კურსს და იმ ეკონომიკურ პრობლემებს, რაც დღეს გვიდგას საქართველოში, ბიზნეს პრობლემები ალბათ ექნება, განსაკუთრებით მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებს დააჭებათ ლარის კურსის არასტაბილურობა. ამიტომ ამ მიმართულებით სასწრაფოდ უნდა განხორციელდეს და გადაიდგას რამე ნაბიჯები მთავრობის მხრიდან, რაც კეთდება, რეალურად იგეგმება ის ქმედითი ნაბიჯები და ხორციელდება, რაც საბოლოოდ მოიტანს შედეგს, მაგრამ ანუ სამომავლო პერსპექტივაზე თუ
ვილაპარაკებთ ბიზნესის გარემოს ხელშემწყობი ძალიან ბევრი ფაქტორი შეიძლება იყოს თუ დავიწყებთ პოლიტიკური ეკონომიკური გარემოს სტაბილურობიდან დამთავრებული საგადასახადო სისტემის ლიბერალიზაციით და ასე შემდეგ სანდრო საუბრობდა ინვესტიციების შემოდინების ზრდაზე ანუ თუ გვინდა გავზარდოთ შეიძლება რა კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა მაგალითად ეს იქნება დღეღეს მარჟის აწევა თუ დღეღეს პროცენტის დაბლა ჩამოწევა ნუ ამაზე შემდგომში ექსპერტები უნდა დასკვნენ და ისაუბრონ ალბათ ასე რომ ისაუბრა დივიდენდის გადასახადის გაუქმებაზე საერთოდ და სხვა მსგავსი მასტიმულირებელი ღონისძიებები თუ განხორციელდება ვფიქრობ რომ ეს ბიზნეს გარემოს გაუმჯობესებაში მნიშვნელოვან როლს შეიტანს და ნუ პირველ რიგში ალბათ მცირე და საშუალო ბიზნესი რომ განვითარდეს ამისათვის აუცილებელია რომ ანუ განვითარდეს კი არა და იმ მცირე და საშუალო ბიზნეს რომელიც დღეს გვაქვს საქართველოში და არსებობს რომ შემდგომში არ შეექმნას უფრო სერიოზული პრობლემები ამისათვის პირველი ნაბიჯი რაც უნდა გადაიდგას ალბათ ლარის კურსის გამყარებაა ჩემი აზრით მე მაგყვებინდები რომ მაყურებელი დაგვეკავშირეთ და სწორედ ბიზნესთან დაკავშირებით აქვს მას კითხვა მოგესალმები თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ ესე იგი წარმატებულ ქვეყნებში სადაც ხდება პროდუქციის გამოძიება ეს დამოკიდებულია იმაზე მაგალითად რომ კონკურენცია გაუწიოს შემოწმებით პროდუქციას ამიტომ ეს საბაჟო კონტროლმა საბაჟომ უნდა იმუშაოს ამაზე რატო ესე იგი კონკურენცია როგორ გაუწიოს ადგილობრივმა მეტარმეობამ შემოტანის უნდა გაუწიოს კონკურენცია იმით რომ საბაჟომ უნდა იმუშაოს მაგალითად გერმანიაში ასახდება მაგალითად ადგილობრივი მრეწველობა და ადგილობრივი მრეწველობაზე პროდუქციის გაუმჯობესებისათვის უწევს დიდ კონკურენციას საზღვარგარეთ მაგრამ ყველაფერს აკეთებს ქვეყანა იმისათვის რომ თავის მეწარმეებს შეუწყოს ხელი ჩვენთან პირიქით ხდება გმადლობთ ცენტრო შეგეძლოთ პასუხოთ თანვე თანხმები ბატონს თან არვე თანხმები რაღაც საკეთებს რა თქმა უნდა კონკურენცია უნდა კონკურენტურანი უნარიანი უნდა იყოს ჩვენი პროდუქცია არა მარტო ჩვენს ბაზარზე არამედ ევროპის ბაზარზე სადაც ჩვენ მოვაწერეთ ღრმა და ყოველის მომცელი ვაჭრობის ხელშეკრულება ევროკავშირთან და გვაქვს 5000-ზე მეტი საქონლის გატანის უფლება პროდუქციის ამაში ვერ იქნება ჩართული ვერაფრის დიდებით საბაჟო კონკურენციასთან დაკავშირებით და არ ვიცი ბატონო რას გულისხმობდა მაგრამ თუ გულისხმობდა რომ საბაჟომ უნდა ანუ საბაჟეს პროდუქციას უნდა შემოტან პროდუქციას უნდა დაუწესოს ჩვენ ბარიერები, ხელოვნური ბარიერები გავზარდოთ რაღაცა შემოტანის ფასი, ეგ არც სოფლის სავაჭრო ორგანიზაციის კარტი, არც სავაჭრო ორგანიზაციის პრინციპებთან მოდის თანხმადაში და არც ჩვენს პოლიტიკასთან, იმიტომ რომ ეს პროდუქციის ხარხს ვერ გასდის და ერთადერთი საშუალება რითაც შეიძლება კონკურენცია გაუწიოს ჩვენმა პროდუქციამ ევროპოს თუ ან თურქულს ან ხარისხიან პროდუქციას ეს არის ხარისხის გაზრდა. ხარისხის გაზრდა არა ყველა პროდუქციაზე, არამედ იმ პროდუქციაზე, რომელიც დამზადება საქართველოს უჯდება IAP-ი და შესაბამისად გატანაც დაუჯდება IAP-ი. უნდა მოხდეს ასეთი პროდუქციის ხარისხება, დაფასება და იარაღების მიკერება, არ ვიცი ზუსტად ამახსოვს ეკონომიკურად რა ქვია ამას და ერთი და იგივე ხარისხის თუნდა მიეწოდოს საგარეო ბაზარზე საერთაშორისო ბაზრებს ეს პროდუქცია. ამ შემთხვევაში კონკურენტულარიანი იქნება ეს პროდუქცია და ეს დადებითადაც აისახება საქართველოს ეკონომიკაზეც. კიდევ ერთი მაყურებელი ყავს ხაზზე, მოგესალმები, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. შეკითხვა არ მოგს, შენი აზრი მინდა გამოვთქვა თუ შეიძლება. გისმენთ ბატონო. გესმით ჩემი. კი ბატონო, პირდაპირ ეთერში. შენი აზრი მინდა, აი ეს ბავშვები ძალიან კარგად ლაპარაკობენ, მომწონს ამათი ლაპარაკი. მაგრამ საქმე რა შეიძლება, ჩემი დაკვირვებით, საქართველოსი ბიზნესი არ განვითარდება. რატო თუ გინდა დაგისაბუთებთ? იმიტომ რომ ხალხს ფული არ აქვს, ხალხი გაჭირვებულია. საქართველოში სულ ხუთ კაცს აქვს ფული, რაღაც ერთ ხელზე ჩამოსატრულები არიან და იმათ ბიზნესები აქვს, ჩვენ არაფერი არ აქვს, ფშივრები ვართ. ესე და ამიტომ ბიზნესი რო განვითარდეს, მცირე ბიზნესი, ხო? ხალხს უნდა ქონდეს ცოტაოდენი ფული, რომ რაღაცა გააკეთონდა. ამათ ყველაფერი წაგვართვეს, ხო ხედავთ? აღარაფერი აღარ დავიტოვეს. მაგარია. აი ძალიან ძნელი, ახლა მე გეთანხმებით რაზეც ლაპარაკობთ, მაგრამ არ გამოვა ეს საქმე რა. გულითაც სულით მინდა რომ გამოვიდეს, მაგრამ არ გამოვა, იმიტომ რომ ხუთი კაცის ხელშია ფული, მთელი საქართველოს ფული.
ეს ერთი და მეორე ჩემი აზრი კიდე რაღაცა პატარა, ეს ზუგდიდი სამბათთან მითა დავაკავშირო. ის რომ მოხდა ახლა ზუგდიდში შეხლა შემოხდა რაღაცა ხო. ნაციონალები რამაგრები ყოფილან, რომ ორ წელიწად ნახევარი ქართული ოცნება მარტო მაგაცზე ლაპარაკობს. საქმეს კი არაკეთებენ, კაცო, მარტო ლაპარაკობენ ნაციონალებს, ესე იგი, ვენაცვალე რა ძლიერი ხალხი ყოფილა. გასაგებია, მადლობ ზუგდიდის ფაქტი, მაინც უფრო სამართალდამცავი ორგანოების დასადგენია, თქვენ შეგიძლიათ ბიზნესის ნაცვლად. რაიონის წარმომადგენელი ვარ ამ შემთხვევაში. ვერ დავეთანხმები მეორე ნაწილში ბატონს, იქიდან გამომდინარე, რომ სახელმწიფომ და ხელისუფლებამ ძალიან ბევრი რაღაც გააკეთა და მით უმეტეს ბოლო პერიოდში განხორციელებულ პროექტებს შევეხების უბდიჩი, რომელიც არის ინფრასტრუქტურული პროექტები და ასე შემდეგ. რაც შეეხება ნაციონალურ მოძრაობის მიერ განხორციელებულ ქმედებებს, ბოლო ქმედებები, რომლებიც განხორციელდა და სამწუხაროდ იყო პროვოკაციული და ეს არ შეესაბამება რეალობას თითქოს და ქართული ოცნება და რესპუბლიკელებით განან და საუბრობენ მხოლოდ და მხოლოდ იმაზე და ზრუნავენ იმაზე, რომ რამე ფრით შეაჩერონ ნაციონალური მოძრაობა ან ის საქმიანობა და ან გვეშენია. მადლობ სანდრო, თქვენ მე ხალხს ფული არ აქვს და ამიტომ ბიზნესი ვერ განვითარდება. ამ საკითხში ეს ბატონი სწორია, იმიტომ რომ ბიზნესი რო განვითარდეს და ეკონომიკა მიმუშაოს, ადამიანს ფული უნდა კონდეს, რომელსაც შეიძენს პროდუქციას, მაგრამ იმ საკითხში რომ ვერ განვითარდება, იმიტომ რომ ხალხს ფული არ აქვს და მცირე ბიზნესი ასე დაიწყება, ამაში არ არის სწორი. იმიტომ რომ ფული აქვს ბანკებს, ფული აქვს მსხვილ ბიზნესმენებს, დონორებს, თუ გაქვს ბიზნეს პროექტი, შეგიძლია შეიტანო ეს პროექტი და განახორციელოს ეს პროექტი. ოღონდ ამისთვის, რა თქმა უნდა, სახელმწიფომ უნდა შექმნას სათანადო გარემო. და შესაბამისად, ცირე ბიზნესის განვითარებითაც მოვა ხალხის ჯიბეებში და საფულეებში ფულიც. მადლობ და მე მაყობინებ, რომ ჩვენ სვანეთიდან გვაქვს ზარი, თქვენი პარტიის, რესპუბლიკური პარტიის წევრი გვეკავშირდება. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ალო. მოგესალმებით, გისმენთ. მოგესალმებით, განაცვალე ახალგაზრდებო. მე ასაკიანი კაცი ვარ, შედარებით და ძველი პარტიის წევრი თქვენი იმიდან კიდე რა, რესპუბლიკური პარტიიდან. რა გინდა ახლა თქვენ შეკითხვას? თქვენ სულ სხვა თემაზე ლაპარაკობთ, მაგრამ რა არის იცით, აქ ატესტაციის შედეგებზე და რაღაცაზე ძალიან ცუდი მდგომარეობაა რესპუბლიკელებს ჩაგრავენ ფაქტიურად რა, სვანეთში. კონკრეტულად რომელი რაიონია ბატონო თქვენი? ლენტეხის რაიონი. ლენტეხი, დიახ. ლენტეხის რაიონი, დანიშნეს ადგილზე კაცი, რომელიც იყო ჩვენი მოწინააღმდეგე, ნაციონალი, ახლა 2019 წლის არჩევნებში მოპირდაპირე მხარე. მე ვიყავი ქართული ოცნების ზონის უფროსი აქ. ის მოწინააღმდეგე მხარეზე იყო. ატესტაცია გავიარე, ქულები მეტი მაქვს მაგაზე, ყველაფერი და ადგენდა ზონ აკეთ წუნებულად გამგებლის დანიშნეს ყოფილი ნაციონალი. მე შევატყობინე გარკვეულ ხალხს იქ პარტიაში, მაგრამ ჯერჯერობით არაფერი არ ჩანს. მადლობა კითხვისთვის. სასიამოვნოა, რომ გვიყურებენ ჩვენი წევრები სვანეთიდან და სხვადასხვა რეგიონებიდან და ჩართულები არიან და დაინტერესებული არიან პარტიული ცხოვრებით. ეს ბატონი საუბრობდა ატესტაციაზე, სავარაუდოდ ჩემი აზრით სამსახურში მიღების შესახებ ატესტაციაზე საუბრობდა. ანუ დაზუსტებული ინფორმაცია ვერ გეტყვით, რატომ მოხდა ის, რაც მოხდა, მაგრამ პრობლემას ჩვენ კიდევ ერთხელ მივაწოდებთ ჩვენს პარტიას და იქნებ მოახდინო რეაგირება ან რაიმე მსგავსი პასუხი გასცენ, იმიტომ რომ ამ თემაზე კომპეტენტურები ნამდვილად არ ვართ. მადლობ, დაუბრუნდით ისევ ეკონომიკის თემას. თამთა თქვენთან გადმოვალ ეკონომიკის და ამდგარად განვითარების მინისტრმა თავის გამოსვლაში ისაუბრა სავიზო რეჟიმის გამკაცრებით გამოწვეულ პრობლემებზე და მან აღნიშნა, რომ იგეგმება ადმინისტრაციული პრობლემების გამოსწორება, ვინაიდან პირველ რიგში ადმინისტრაციული სისტემა არ იყო მზად იმ ცვლილებებისთვის, რომლებიც განხორციელდა. თქვენ როგორ აფასებთ ვითარებას ამ კუთხით და თქვენი აზრით, უნდა განხორციელდეს თუ არა ვიზების ლიბერალიზაციის პროცესი? რა თქმა უნდა, უნდა განხორციელდეს და უნდა გაგრძელდეს ვიზების ლიბერალიზაციის პროცესი. ეს მართლაც იყო, მართლაც არის დაკავშირებული ადმინისტრაციულ პრობლემასთან. შეგახსენებთ, რომ 360 დღიდან
ჩამოვედი 99 დღემდე ან ბინადრობის უფლებას გულისხმობთ შემთხვევაში, ანუ შემცირდა 4 ჯერ საცამამისად, 4 ჯერ მეტი ადმინისტრაციული რესურსი გახდა საჭირო იმისათვის, რომ ეს პრობლემა მოგვარებულიყო და არ შეჩერებულიყო ვიზების გაცემის პროცესი. საცამამისად რა თქმა უნდა დაკავშირებული იყო ადმინისტრაციულ პრობლემებთან და წარმოქმნა ამ ადმინისტრაციული პრობლემები, როგორც ვიცი, ახლა ხანს შევიდა კანონ პროექტი, არსებობს კანონ პროექტი, რომლის მიხედვითაც ისე უნდა აღდგეს 360-დღიანი საბიზო რეჟიმი. შესაბამისად ვფიქრობ, რომ ვიზების ლიბერალიზაციის პროცესი უნდა გაგრძელდეს, იმიტომ რომ საუბრობდით აქ ინვესტირებაზე, საუბრობდით ექსპორტის მნიშვნელობაზე, ყოველივე ამისათვის კი საჭირო არის ვიზების ლიბერალიზაცია. თუ კი ჩვენ გავამკაცრებთ ვიზების მიღების პროცესს, შესაბამისად იკლებს ინვესტიციების რაოდენობა, ჩვენთვის კი ინვესტიციები არის საცოცხლო მნიშვნელობის. მინდა იდან შეგახსენებთ, რომ ჩვენი ქვეყანა დღესდღეობით ვერ აწარმოებს იმ რაოდენობის პროდუქტს, რა რაოდენობის პროდუქტით საჭირო არის იმისათვის, რომ გავიტანოთ ექსპორტზეა თვითმოხმარებისათვის მოიხმაროთ. შესაბამისად ინვესტიციები არის საჭირო, ტურიზმის განვითარება არის საჭირო და ვიზების ლიბერალიზაცია არის აუცილებელი. მადლობთ. დათო, დეპუტატების წინაშე სიტყვით გამოვიდა ასევე ფინანსთა მინისტრი, რომელმაც აღნიშნა, რომ უახლოეს მომავალში უკვე ცნობილი გახდება იმ ცვლილებების შესახებ, რომელთა განხორციელებაც სახელმწიფო ბიუჯეტში შემცირების მიმართულებით იგეგმება. თქვენი აზრით, უნდა მოხდეს თუ არა ადმინისტრაციული ხარჯების შემცირება? გიპასუხებ, ადმინისტრაციული ხარჯების შემცირება, ვფიქრობ, რომ ანუ ამ კრიზისიდან გამოსავალი ნამდვილად არ არის სრული გამოსავალი, მაგრამ ხელშეუწყობს იმ პროცესს, რასაც ქვია ლარის კურსის გამყარება. აქედან გამომდინარე, ის თანხები, რომლებიც მაგალითად ადმინისტრაციულ ეს არ ეხება ხელფასებს და არ ეხება მაგალითად აუცილებელ საკანცელარიო ნივთებს და ასე შემდეგ, აქ იყო საუბარი ავტომობილებზე, საუბარი იყო მივლინებები, ავეჯი და ასე შემდეგ. მე მგონი სწორი არის სახელმწიფო ხედვა, იქიდან გამომდინარე, როდესაც ქვეყანა იმყოფება გარკვეულ პრობლემის ქვეშ, ამ სიტუაციაში მართებულია, რომ ის თანხები, თუნდაც რომელიც იყო ადმინისტრაციული ხარჯების შემცირების შედეგად და იქნება, ანუ გადარჩება, ეს იყოს მიმართული კონკრეტული პროექტებისკენ, ეს იქნება სოციალური პროექტი თუ სხვა პროექტები. მადლობთ. სანდრო, დეპუტატებს საკუთარი მოსაზრებები ასევე გააცნო ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა და ჩვენ გვახსოვს, რომ ბოლო დღეების განმავლობაში იყო საკმაოდ მკაცრი კრიტიკა ზოგადად ეროვნული ბანკის მიმართ, მათ ადანაშაულებდნენ უმოქმედობაშიც კი. თქვენ როგორ აფასებთ მის გამოსვლას და იმ პასუხებს, რომლებიც მან დეპუტატების კითხვებზე გასცა? ხო, ძირითადად იყო, რომ გამოიყენებინა ეროვნული ბანკის პრეზიდენტს საკუთარი უფლებამოსილების ფარგლებში, რომ რეზერვები, რაც უცხოური ვალუტის რეზერვები აქვს საქართველოს, ის დაეხარჯა და ლარის კურსი გაემყარებინა. მაგრამ როგორც თქვა, ეს იქნება არაპროდუქტიული, რადგან ახსენა ჩვენი მეზობელი ქვეყანა და მე დაუდასტურებ, ანუ ვიტყვი, რომ ეს მართლა მოხდა მანათის შემთხვევაში აზერბაიჯანში. ერთ დღეში კოლოსალურად ძალიან დიდი პუნქტით გაუფასობდა მანათ დოლართან მიმართებაში. იმათმა აზერბაიჯანის ეროვნულმა ბანკმა დახარჯა საკუთარი რესერვები, გამოიტანა ბაზარზე, მაგრამ ამას ის შედეგი ვერ დადო, რაც რეალურად შეიძლება დაედო. ამასთანავე ლარს რაც შეეხება, უნდა ითქვას, რომ ლარის გაუფასურებაზე ძირითადი დარტყმა არის ის, რომ დოლართან მიმართებაში ძირითადად, იმიტომ რომ საერთაშორისო ბაზარზე მართლაც დოლარი მყარდება და თუ შევამჩნევ ჩვენ ევროსთან მიმართებაში ლარის კურსს, ვიტყვი, შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ ევროსთან მიმართებაში ლარი იმავე პუნქტზე არის, როგორც იყო 2002 გასული წლის ივლისში. შემდეგ იწყება ტურისტული პერიოდი და ევროსთან მიმართებაში ლარმა დაიწყო გამყარება და დეკემბრიდან ნოემბრიდან ისევ უბრუნდება იმ ბუნებრივ მონაცემებს, რაც გაცვლითი კურსის შედეგად უნდა იყოს სავალუტო ბაზარზე. ასევე ლარის კურსზე მოქმედებს ის ხარჯები, რაც ბიუჯეტიდან გაიცემა. მე ძირითადად მაქვს სუბსიდიებზე საუბარი. თქვენ ახსენეთ დებატები და მაშინ მოგვიხდა ჩვენ გადაგვახედა საქართველოს ბიუჯეტისთვის არა 2014 წლის, არამარტო არამედ 2015 წლის ბიუჯეტისთვის და 2015 წლის ბიუჯეტში ჩვენ დავთვალეთ 77 მილიონ ლარამდე, ოდნა 100,000 ლარით ნაკლები ალბათ, სუბსიდიები, რომელიც გამოყოფილია სოფლის მეურნეობის სფეროში. ეს იქნება რთველის ხელშეწყობის პროექტი, ეს იქნება მცირემიწიან ფერმერთა საზაფხულო სამუშაოები, ალბათ ვაუჩერებს გულისხმობენ ამაში, იმიტომ რომ ვეცადე მართლა, რაში იხარჯება ეს ფული და სოფლის მეურნეობის სამინისტროს საიტზე ვერ ვიპოვე სამწუხაროდ, იმიტომ რომ ისევ და ისევ დებატებისთვის ჭირდებოდა. აგრარული განვითარების პროექტი, ესეთი პუნქტი აქვს ორი ბიუჯეტს, როგორც ვნახე.
ერთი არის აგრარული ანუ აგროსექტორის განვითარება და ხელშეწყობა და ერთი არის აგროსექტორის განვითარების პროგრამა. ასეთი რაღაცა დასახელება ზუსტად არ ვიცი. სოფლის მეურნეობის ხელშეწყობის პროექტი, მევენახეობისა და მეღვინეობის განვითარების პროექტი. რაც შეეხება მევენახეობის იტყვიან კი არ უნდა გაიცეს და ხა რა თქმა უნდა და ბიუჯეტში არის პუნქტი, სადაც გამოიყოფა თანხა ქართული ვაზის ქართული ჯიშის ვაზების გადარჩენისთვის არის სპეციალური პუნქტი. ხო, ეს რაც შეეხება, ეს არის ყველა არის სუბსიდია, რომელიც გამოიყოფა, იმიტომ რომ გლეხისგან შეიძინონ ან გადასცენ ფული, რომელიც ეკონომიკაში არ ბრუნდება და ეს რა ასეთ თანხებით რა თქმა უნდა გავლენას ახდენს ლარის კურსის ცვლილებაზე. გარდა ამისა, ახალი გამოქვეყნებული ინფოგრაფიკის შედეგად 49-50%-ამდე არის სოციალური ხარჯები გაზრდილი და აპირებენ რომ 2016 წლის ბიუჯეტში 42%-ამდე გაზარდონ სოციალური ხარჯები. მე მესმის რომ საქართველოს ეკონომიკა ძალიან ცუდ მდგომარეობაშია, ხალხი გაჭირვებულია და სჭირდება მართლა სახელმწიფოსგან დახმარება, მაგრამ არა იმდენად, რომ საქართველოს ბიუჯეტის 42% მიდიოდეს სოციალურ დახმარებებზე. რა თქმა უნდა, ცუდად არ გამიგებთ, იმიტომ რომ ეს სოციალური დახმარებები ძირითადად ისევ იმ წრეზე გვაბრუნებს, რა წრეზე წვიალებთ უკვე 25 წელი, ესე იგი ეკონომიკა არ ვითარდება. იმიტომ რომ ეს არ არის ეკონომიკაში ჩადებული ფული. მადლობა ხატია, შემაჯამებელი კითხვა მინდა დაგისვათ. ბოლო დროს პოლიტიკოსები და ექსპერტები მუდმივად გამოდიან სხვადასხვა რეკომენდაციებით, რომლებიც დაეხმარება საქართველოს მათი აზრით ეკონომიკური ვითარებიდან გამოსასვლელად. თქვენი რეკომენდაციები როგორი არის? არსებული სიტუაციიდან გამოსავლის გზები უკვე მოძებნილია, ანუ თუნდაც ის პრივატიზაციის საკითხი, თუნდაც ქამრების შემოჭერის პოლიტიკა, რაც ვფიქრობ, რომ იმუშავებს, ამიტომ სხვა რეკომენდაციები ჩვენ ამასთან დაკავშირებით არ გვაქვს, მაგრამ ჩვენ გვაქვს სამომავლო ხედვა, რომელიც მომავლის პერსპექტივაზეა გათვლილი. სხვათა შორის ჩვენ ამ თემაზე ვიდებატეთ 14 მარტს, დებატები ვახსენეთ. ეს არის საქართველოს განვითარების, საქართველოს ეკონომიკის განვითარების ახალი ხედვა, რომელსაც ცოდნაზე დაფუძნებული ეკონომიკა ქვია. რას გულისხმობს ახლა ეს? სანდრო, აღნიშნა, რომ ჩვენ 25 წელია პოსტსაბჭოთა ქვეყანა ვართ უკვე, მაგრამ ეკონომიკის განვითარებას მაინც ვერ ვახერხებ, მაგრამ რიგ პოსტსაბჭოთა სივრცის ქვეყნებმა ის მოახერხა, მაგალითად ესტონეთმა, რომელმაც თავისი ეკონომიკის პრიორიტეტად დასახა ცოდნაზე დაფუძნებული ეკონომიკა. ეს გულისხმობს ცოდნის ქცევას კაპიტალად და ინსტრუმენტად. ანუ საუბარია იმაზე, რომ განათლების სისტემა უნდა იყოს განათლების სისტემაში უნდა იხარჯებოდეს, ნუ საშუალოდ ბიუჯეტის 20%, ვთქვათ. Ну ეს არ შეიძლება, რომ პირველივე ეტაპზე ესე მოხდეს, მაგრამ უნდა მოხდეს ამ სფეროში დაფინანსების ზრდა, უნდა მოხდეს ისეთი კადრების მომზადება, რომლებიც კონკურენტუნარიანები იქნებიან არა მარტო ადგილობრივ ბაზარზე, არამედ საერთაშორისო ბაზარზეც. ასევე უნდა მოხდეს ინოვაციური ტექნოლოგიების შეტანა ყველა სფეროში. ანუ არ გულისხმობ, რომ ცოდნაზე დაფუძნებული ეკონომიკა ხელს შეუშლის რომელიმე სხვა სფეროს განვითარებას, ანუ საუბარი აქვს სოფლის მეურნეობაზე, თუ რომელიც სფეროც არ უნდა აიღო, ყველგან საჭიროა ცოდნა, რომელსაც დაფუძნებითაც კონკრეტული ნაბიჯები მიგვიყვანს რაღაც შედეგებამდე. ამიტომ ვფიქრობთ, რომ მგონიამ საერთაშორისო პრაქტიკაზე დაყრდნობით დაფიქრება გმართებს და იქნებ დაგვიანებულიც არის უკვე ამ პოლიტიკის გატარება, მაგრამ რაც უფრო მალე დავიწყებთ, მგონი იმით უფრო უკეთესი იქნება. მადლობას გიხდით ჩვენთან მოგზაურობისთვის და წარმატებას გისურვებთ. მაყურებელ შევახსენებ, რომ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნა ეთმობოდა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას და ჩვენი სტუმრები იყვნენ ახალგაზრდა რესპუბლიკელების თავმჯდომარე ხატია ჯინჭარაძე, ახალგაზრდა რესპუბლიკელების აღმასრულებელი საბჭოს წევრი დათო ჭანტურია, ახალგაზრდა რესპუბლიკელების საერთაშორისო მდივანი სანდრო სარუხანიშვილი და ახალგაზრდა რესპუბლიკელების პროექტების მართვის მდივანი თამთა ჭრიკიშვილი. მეგემშვიდობები და მშვიდობიან საღამოს გისურვებთ. ნახვამდის.